გამარჯობა, ეთერშია კურიერი 12 საათზე ახალ ამბებს ანუკა ბუავა გაგაცნობთ. ომის დასრულების გეგმა და მოლაპარაკებები ჟენევაში დღეს ერთი მაგიდის ირგვლივ უკრაინის, ამერიკის, გერმანიის, საფრანგეთისა და დიდი ბრიტანეთის წარმომადგენლები დასხდებიან. განსახილველია დონალდ ტრამპის 28 პუნქტიანი გეგმა, რომელსაც შტატების პრეზიდენტს უკრაინელი კოლეგის საბოლოო პასუხი არ მოусმენია. ომის დასრულების ამერიკულ გეგმაზე ვოლოდიმირ ზელენსკის გადაწყვეტილების მისაღებად 4 დღე რჩება. მანამდე ცნობილია, რომ 28 პუნქტიანი გეგმა მოსწონს პუტინს, თუმცა ზელენსკი მასზე დათანხმებას ღირსების აყრად აღიქვამს. რა გადაწყვეტილებას მიიღებს უკრაინა ჯერ ბუნდოვანია, თუმცა შტატების 57 პრეზიდენტის გეგმას დონალდ ტრამპი და ვოლოდიმირ ზელენსკი სავარაუდოდ უახლოეს დღეებში განიხილავენ. რასაც ცხადებენ მხარეები და როდის დაიწყება მოლაპარაკებები ჟენევაში, მეტი დეტალით ლიკა ალელიშვილია პირდაპირ ეთერში. ლიკა, გისმენთ. ანუკა, მთელი მსოფლიოს ყურადღება ახლა ჟენევისკენ არის მიმართული. იქ უკვე ჩავიდნენ ამერიკის შეერთებული შტატების, დიდი ბრიტანეთის, გერმანიისა და საფრანგეთის უსაფრთხოების მრჩევლები და რამდენიმე საათში დღის განმავლობაში გაიმართება პირველი შეხვედრა ამერიკის შეერთებული შტატების მიერ შემუშავებულ 28 პუნქტიან სამშვიდობო გეგმასთან დაკავშირებით. მანამდე კი უკვე რამდენიმე დღეა, რაც გეგმა არის მსოფლიოს მთავარი განსახილველი საკითხი. შეფასებები კეთდება დონალდ ტრამპის სამშვიდობო გეგმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხედავს ამერიკის 47 პრეზიდენტი უკრაინაში ომის დასრულებას. განცხადება გააკეთა უკრაინის საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების სპეციალურმა წარმომადგენელმა. კიტკელოგი მიიჩნევს, რომ ეს გეგმა არის საუკეთესო და ორივე მხარე უნდა დათანხმდეს დონალდ ტრამპის გეგმას. განცხადება გააკეთა მარკო რუბიომაც. ის მიიჩნევს, რომ შეთანხმება ეფუძნება როგორც რუსეთის, ასევე უკრაინის წინადადებებს და შესაბამისად რუბიო ელოდება, რომ უკრაინა და რუსეთი საბოლოოდ დათანხმდება დონალდ ტრამპის გეგმას. ამერიკის 47 პრეზიდენტი აცხადებს, რომ მის მიერ შემუშავებული წინადადებები არ არის საბოლოო და ამ შეთანხმებამ შესაძლოა განიცადოს ცვლილებები, თუმცა ამისთვის არის დისკუსია საჭირო. პირველი დისკუსია კი, როგორც გითხარით, ჟენევაში დღეს გაიმართება. პირველ რიგში ვფიქრობ, რომ უნდა დავსხდეთ და ვისაუბროთ. მეორე საკითხია, რომ ცეცხლის შეწყვეტა გვჭირდება. საკმარისი სისხლი დაიღვარა, ისინი იქ უნდა შეჩერდნენ, სადაც არიან. ჩვენ გსურს მივახციოთ მშვიდობას, ეს დიდი ხნის წინ უნდა მომხდარიყო. სამშვიდობო გეგმა არ არის საბოლოო წინადადება, მაგრამ თუ პრეზიდენტი ზელენსკი არ დათანხმდება, მას შეუძლია გააგრძელოს ბრძოლა მთელი ძალით. ჩვენ ვცდილობთ ომის დასრულებას. უკრაინაში ომის დასრულების ამერიკულ ხედვასთან დაკავშირებით სპეციალური შეხვედრა ჩაინიშნა ევროკავშირშიც. ის ხვალ გაიმართება. მანამდე კი ევროპელი ლიდერები აკეთებენ განცხადებებს და შეფასებებს დონალდ ტრამპის გეგმასთან დაკავშირებით. პოლიტიკო წერს, რომ უნგრეთის პრემიერ-მინისტრმა ვიქტორ ორბანმა ურსულა ფონ დერ ლაიენს გაუგზავნა წერილი, რომელშიც უნგრეთის პრემიერ-მინისტრი წერს, რომ ევროკავშირის გადაწყვეტილებას უნგრეთი დაბლოკავს იქამდე, სანამ უკრაინა არ დათანხმდება ამერიკის შეერთებული შტატების მიერ შემუშავებულ გეგმას. განცხადება გააკეთა საფრანგეთის პრეზიდენტმაც ემანუელ მაკრონი. ამტკიცებს, რომ ევროპას სურს ხანგრძლივი და გრძელვადიანი მშვიდობა ევროპის კონტინენტზე, უკრაინაში ომის დასრულება და სწორედ ამ მიზნით ევროპელი ლიდერები მიიღებენ მონაწილეობას ამერიკულ გეგმასთან დაკავშირებით გამართულ დისკუსიებში. უკრაინას, ამერიკის შეერთებულ შტატებს და ევროპელებს სურთ მშვიდობა, მაგრამ ჩვენ გვინდა მტკიცე და გრძელვადიანი მშვიდობა. ნორმალურია, რომ ამ გეგმის დასასრულებლად მაგიდასთან სხედან როგორც უკრაინელები, ისე ევროპელები. ხვალ და შემდგომ დღეებში ერთობლივ გეგმას შევემუშავებთ. ჩვენ მხოლოდ ერთი პრობლემა გვაქვს, ეს არის რუსეთი, რომელმაც დაიწყო ეს ომი. თანახმად უარიან ცეცხლის შეწყვეტაზე. შეხედეთ ჰუმანიტარულ სიტუაციას უკრაინაში, არა მხოლოდ აღმოსავლეთში, არამედ ყველგან. შეხედეთ ენერგეტიკული ინფრასტრუქტურის მდგომარეობას მსხვერპლს მოქალაქეებში. რუსეთის შეჩერება აუცილებელია. და სანამ მსოფლიო მსჯელობს სამშვიდობო შეთანხმებასთან დაკავშირებით, უკრაინაში ომი გრძელდება. რუსეთის დარტყმის შედეგად ქალაქ ტერნოპოლში დაღუპულთა რაოდენობა 33-მდე გაიზარდა, მათ შორის 6 არის ბავშვი. დნეპროპეტროვსკის ოლქს დაესხნენ ასევე თავს ოკუპანტები, სადაც 14 ადამიანი დაშავდა. დაშავებულები არიან ოდესის ოლქშიც. მადლობა, ლიკა ალელიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. უკრაინასთან დაკავშირებით განვითარებულ პროცესებსა და ომის დაწყების შემდეგ საქართველოს ხელისუფლებაზე განხორციელებულ თავდასხმებზე სოციალურ ქსელში წერს საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი. ირაკლი კირცხალიას თქმით, უკრაინაში განვითარებულ მოვლენებზე დღეს ჩუმად არიან ის პირები, ვინც საქართველოს ხელისუფლებას საკუთარი ქვეყნის ინტერესების დაცვის გამო აშანტაჟებდნენ და უპირისპირდებოდნენ.
თითქოს არაფერი არც იმჩნევენ უკრაინის გარშემო განვითარებულ მოვლენებს. არადა რამდენი რამ მოხდა ომის დაწყების შემდეგ, რა პროვოკაცია არ მოგვიწყვეს, როგორ არ გვამონათეს, საიდან არ მოგვიარეს, რა არ გვეძახეს, რა არ გვაკადრეს, როგორ არ გვაშანტაჟეს, რა არ დაგვაბრალეს და ის ყველაფერი მხოლოდ იმიტომ, რომ საკუთარი ქვეყანა და ხალხი არ გავწირეთ. მხოლოდ იმიტომ, რომ არავის გამოვადექით შესაწირ პაიკად. მხოლოდ იმიტომ, რომ საკუთარ სამშობლოს ვემსახურეთ და არა სხვა ქვეყნების სპეცსამსახურებს. თუკი ვინმე კიდევ ამბობს, რომ ეს ასე არ არის, ის ან აგენტურის პროპაგანდის უპერსპექტივო მსხვერპლია, ან თავად აგენტი. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დელეგაციასთან ერთად ოფიციალური ვიზიტით ბულგარეთში გაემგზავრა. შალვა პაპუაშვილი დედაქალაქ სოფიაში შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციის საპარლამენტო ასამბლეის რიგით 66-ე გენერალური ასამბლეის სხდომაში მიიღებს მონაწილეობას. საქართველოს პაფსეკის თავმჯდომარე ქვეყანა ხდება. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე კი შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციის საპარლამენტო ასამბლეას 6 თვის განმავლობაში უხელმძღვანელებს. ასამბლეის ფარგლებში დაგეგმილია შალვა პაპუაშვილის სიტყვით გამოსვლა და ასევე მაღალი დონის შეხვედრები. დელეგაციის შემადგენლობაში, რომელსაც პარლამენტის თავმჯდომარე ხელმძღვანელობს, შედიან ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე, შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციის საპარლამენტო ასამბლეაში საქართველოს პარლამენტის მუდმივ მოქმედი დელეგაციის ხელმძღვანელი ირაკლი მეზურნიშვილი და საქართველოს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე ალუდა ღუდუშაური. პარლამენტის თავმჯდომარის ოფიციალური ვიზიტი ბულგარეთში 24 ნოემბერს დასრულდება. გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირებით საქართველოს პრეზიდენტმა 49 პირი შეიწყალა. შეწყალება შეეხო 14 არასაპატიმრო და 34 საპატიმრო სასჯელის მქონე პირს. ერთს ნასამართლეობა მოიხსნა. ინფორმაციას პრეზიდენტის ადმინისტრაცია ავრცელებს. განცხადებაში ნათქვამია, რომ პრეზიდენტის მიერ მისთვის კონსტიტუციით მინიჭებული ექსკლუზიური უფლება მოსილების გამოყენება ეფუძნება ჰუმანიზმის პრინციპს და სახელმწიფო ინტერესს. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს გიორგობას აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით ტაძრებში დილიდან საზეიმო წირვა სრულდება. საქართველოში გიორგობას ორჯერ აღნიშნავენ. 6 მაისი მის აღსრულების დღე, 23 ნოემბერი კი წმინდანის ბორბალზე წამების დღედ ითვლება. სამების საკათედრო ტაძარში ღვთისმსახურება საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე მიტროპოლიტი შიო მღვდელმთავრებთან ერთად აღასრულებს. სამებაში დღეს ასევე დაგეგმილია რიგით 72 საყოველთაო ნათლობა. პატრიარქის ნათლული კიდევ 700-მდე ბავშვი გახდება. ანი ხოშტარია შემოგვიერთდება ახლა სამების საკათედრო ტაძრიდან პირდაპირ ეთერში. ანი, გისმენთ. სამების საკათედრო ტაძარში ამ წუთებში მიმდინარეობს სადღესასწაულო წირვა-ლოცვა, რომელსაც პატრიარქის მოსაყდრე მღვდელმთავრებთან ერთად აღავლენს. აქ დილიდან არის ხალხმრავლობა, რომლებიც ყველა ერთად აღნიშნავენ გიორგობის დღესასწაულს. სულ ცოტა ხანში დაიწყება ზიარება და ზიარების შემდეგ უკვე ქადაგება, სადაც მეუფე მშიო იქადაგებს და მიმართავს აქ შეკრებილ მრევლს და სრულიად საქართველოს მიულოცავს გიორგობის დღესასწაულს და დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ისაუბრებს. ასევე ყურადღებას გაამახვილებს დღევანდელ სიმბოლურ თარიღთან დაკავშირებით. დღეს სამების საკათედრო ტაძრის კურთხევიდან 21 წელი გავიდა, ხოლო უკვე ქადაგების შემდეგ დაიწყება რიგით 72 საყოველთაო ნათლობა და მთლიანობაში 700-მდე ბავშვი მოინათლება და ეს ტრადიცია 2008 წლის 19 იანვრიდან იწყება, რომელიც პატრიარქის ლოცვა კურთხევით ხორციელდება. დღევანდელ დღეს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს ერთ-ერთი გამორჩეული წმინდანის დიდმოწამე გიორგის ხსენებას. მოგეხსენებათ, წმინდა გიორგის ხსენება წელიწადში ორჯერ ადგენილი. ეს ერთი გახლავთ 23 ნოემბერი, ხოლო მეორედ ეს გახლავთ 6 მაისი. 23 ნოემბერს ეს არის მისი ბორბალზე წამების დღე, რომელსაც უშუალოდ საქართველოს ეკლესია აღნიშნავს განსაკუთრებული ზეიმით განსხვავებული სხვა ადგილობრივი ეკლესიებისაგან, რაც შეიძლება ითქვას, ეს კიდევ ხაზს უსვამს საქართველოს ეკლესიის დამოკიდებულებას და ჩვენი ერის დამოკიდებულებას წმინდანის მიმართ, რომელიც სწავლის განსაკუთრებულ პატივისცემას. სრულიად საქართველოს მინდა მიულოცო გიორგობის დღესასწაული. წმინდა გიორგის ლოცვა კურთხევა და მადლი არ მოგვაკლოს შემოქმედმა სრულიად საქართველოს და ეს დღე არის სიკეთის გამარჯვების დღე. მრავალბედნიერ გიორგობას დაესწარით. უფალი გფარავდეთ და მის ძალა მთელ საქართველოს და ყოველივე ჩვენგანს. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ქართველისთვის, იმიტომ რომ 65 სალოცავი გვაქვს წმინდა გიორგის და ყველა დღე მნიშვნელოვანია ჩვენთვის მისი მფარველობის ქვეშ ვიყოთ.
როგორც გითხარით, სამების საკათედრო ტაძარში ამ წუთებშიც მიმდინარეობს სადღესასწაულო წირვა-ლოცვა და აქ მოსულ მრევლს შესაძლებლობა აქვს იხილოს წმინდა გიორგის ნაწილები, რომლისთვისაც საზოგადოება ივერიისას ინიციატივით დამზადდა ხატი და ლუსკომა. მე გეტყვით, რომ გიორგობის დღესასწაული წელიწადში ორჯერ 23 ნოემბერს და 6 მაისს აღინიშნება. მადლობა ანი ხოშტარია საუბრობდა სამების საკათედრო ტაძრიდან პირდაპირ ეთერში. პარლამენტში ხვალიდან საარჩევნო კოდექსში შესატანი ცვლილებების განხილვა გაგრძელდება მმართველი გუნდის ინიციატივა კომიტეტებზე გადის. ახალი რედაქციის მიხედვით იცვლება სხვა სახელმწიფოში მყოფი ამომრჩევლის არჩევნებში მონაწილეობის წესი, თვითმმართველობის არჩევნების მსგავსად პარლამენტის არჩევნებიც მხოლოდ საქართველოს სახელმწიფო საზღვრებში გაიმართება. მარტივდება კანდიდატების რეგისტრაციის პროცედურები, მათი წარდგენისა და რეგისტრაციაზე უარის ან გაუქმების საფუძვლები კი იცვლება. პარტია უფლებამოსილი იქნება კანდიდატად წარადგინოს მხოლოდ ამ პარტიის წევრი, რაც შეეხება უპარტიო კანდიდატს. მას საინიციატივო ჯგუფი წარადგენს. მმართველი გუნდი საერთაშორისო პრაქტიკის გაზიარებასა და გარეჩარების შეზღუდვაზე საუბრობს, აქცენტს აკეთებს ინფორმირებული არჩევანის მნიშვნელობაზე. შეფასება კეთდება ოპოზიციაშიც. 13%-ზე მეტი ქართულ ეკონომიკაში უნდა კონდეს წვლილი შეტანილი ამ ხალხს, თუმცა პოლიტიკაში არანაირი წვლილი არ უნდა კონდეს. ახლა ეს ვისთვისაც სამართლიანია, არ ვიცი, ახლა ამაზე საუბარი მორალური, პოლიტიკური და სამართლებრივი სტანდარტებით ახლა როგორ შეიძლება გაგრძელდეს. საქართველოს კონსტიტუციაში წერია, რომ არჩევნები არის საყოველთაო. ინფორმირებულობაზე საუბარი საერთოდ არ არის. საქართველოს მოქალაქე ვინც არის, ყველას აქვს უფლება მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა. ზოგადად საარჩევნო კოდექსის სამართლებრივი იურიდიული მხარის მოწესრიგება მიმდინარეობს, რაც შეეხება ერთ საკითხს, რომელიც არის მსჯელობის საგანი, ანუ რომ ხმის მიცემა საქართველოს მოქალაქეს შეუძლია საქართველოს ტერიტორიაზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორი გადაწყვეტილება. იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ მუდმივად ხდება მცდელობა, манипуляция და ზეწოლა საქართველოს მოსახლეობის იმ ნაწილზე, რომელიც უცხოეთში იმყოფება, დროებით ემიგრაციაში არიან. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ საბოლოო ჯამში საქართველო გახდეს ემიგრანტების უკან დაბრუნების ადგილი. ხვალიდან კომიტეტებზე გადის მმართველი გუნდის კიდევ ერთი ინიციატივა, რომელიც კანონთან კონფლიქტში მყოფ არასრულწლოვნებს ეხება და მათ რეაბილიტაციასა და მხარდაჭერას ითვალისწინებს. საკითხზე ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტზე იმსჯელებენ 19 გვერდიანი დოკუმენტის მიხედვით, რომელიც გერმანული მოდელის ანალოგია, საქართველოში არასრულწლოვანთა მხარდაჭერის სახლები აშენდება, სადაც ის პირები გადამისამართდებიან, რომლებმაც კანონსაწინააღმდეგო ქმედება 10-დან 14 წლამდე ასაკში ჩაიდინეს. დაკომპლექტდება მულტიდისციპლინარული ჯგუფი. ინიციატივის ავტორების განცხადებით, კანონპროექტის მიზანი არასრულწლოვანთა მხარდაჭერა, მათზე სრუნვა, რეაბილიტაცია და რესოციალიზაცია. გვაქვს მოცემულობა, რომლის მიხედვითაც სამწუხაროდ გარკვეული ჯგუფები სარგებლობენ იმით, რომ 14 წლამდე ასაკის პირებს არ ეკისრებათ სისხლისამართლებრივი პასუხისმგებლობა და ფაქტობრივად ხდება მათი ჩართვა, მათი გამოყენება დანაშაულებრივ საქმიანობაში. ბუნებრივია ეს საჭიროებს რეაგირებას უპირველესად იმ კუთხით, რასაც ქვია კანონთან კონფლიქტში მყოფი არასრულწლოვანების თვალსაზრისით მათი ინტერესების დაცვაზე, მათთვის სათანადო სერვისების მიწოდებაზე. წარმოდგენილი საკანონმდებლო ინიციატივა კომპლექსურად ახდენს ამ საკითხის მოწესრიგებას, თუკი მაინც დაფიქსირდა შემთხვევა, როდესაც არასრულწლოვანი სჩადის გარკვეულ იმგვარ ქმედებას, რომელიც არის სისხლისამართლის დანაშაულის ნიშნების მატარებელი, მასზე იწყება ზრუნვა სახელმწიფოს მხრიდან, რაც არის გამოხატული მულტიდისციპლინური გუნდის ჩართულობით, შესაბამისი სერვისების, შესაბამისი პროგრამების შეთავაზებაში. აჭარის პოლიციამ საქართველოს სახელმწიფო საზღვრის უკანონო კვეთისთვის ძებნილი თურქეთის რესპუბლიკის მოქალაქე დააკავა. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა უკანონოდ გადმოკვეთა საქართველოს სახელმწიფო საზღვარი, ამ დანაშაულისთვის კი ის მიმდინარე წლის სექტემბრიდან იძებნებოდა. სამართალდამცველებმა თურქეთის მოქალაქე საბოლოოდ ბათუმში დააკავეს, ამ დროისთვის ის პენიტენციურ დაწესებულებაშია მოთავსებული. დანაშაული 5 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. მასწავლებლის პროფესიული განვითარების ახალი გეგმა განათლების მინისტრის მოადგილემ აჭარისა და გურიის რეგიონების სკოლების პედაგოგებს და დირექტორებს გააცნო. თამარ მახარაშვილმა შეკრებილებს სამუშაო დოკუმენტი წარუდგინა, მოისმინა მათი მოსაზრებები, რეკომენდაციები და უპასუხა შეკითხვებს. მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრის ინიციატივით მსგავსი შეხვედრები ყველა რეგიონში გაიმართება.
ახალი პროექტის მიზანი გახლავთ რომ ისეთი სქემა იყოს მასწავლებლების პროფესიული განვითარების და კარიერული წინსვლისა, რომელიც დაადელეგირებს ძირითად პროცესებს სკოლაზე. უმნიშვნელოვანესია, როცა სკოლა აიდენტიფიცირებს მასწავლებლის საჭიროებას, სკოლის საჭიროებას და შესაბამისად ქმნის შესაბამის გარემოს იმისათვის, რომ მასწავლებლის პროფესიულ განვითარებას და წინსვლაში იყოს ჩართული. განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტრო აგრძელებს იმ მნიშვნელოვან პროექტს, რომელიც გულისხმობს ყველა მიმდინარე საკითხის, ასევე სამოვლო გეგმების უშუალო ჩართულ მხარეებთან მჭიდრო კომუნიკაციაში განხილვას. მათი ჩართულობით ბუნებრივია უფრო მნიშვნელოვანი იქნება გადაწყვეტილი ის საკითხები, რომელიც ეხება სასკოლო ცხოვრებას. პროექტში წარმოდგენილი იყო მასწავლებელთა პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის სქემის მიმართულებები და დონეები, რომელიც რა თქმა უნდა ხელს უწყობს პირველ რიგში მასწავლებლის როლს, როგორც სკოლაში, ასევე საგანმანათლებლო სივრცეში, ხელს უწყობს სკოლაში ხარისხის განვითარებასა და გაუმჯობესებას. ხელოვნური ინტელექტი და იურიდიული პრაქტიკა, ახალი რეალობა. ქუთაისში პროფესიული კონფერენცია ჩატარდა ღონისძიებას, რომელიც ნებულა ალხაბისა და საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის თანამშრომლობით გაიმართა იურიდიული სფეროს წარმომადგენლები და სტუდენტები ესწრებოდნენ. გაიმართა ქართული ლეგატეკ ინსტრუმენტის ლეგაგარდის პრეზენტაცია, საზოგადოებას აჩვენეს, როგორ ამარტივებს ალ პლატფორმა დოკუმენტაციის მართვის პროცესებს, ამცირებს ოპერაციულ დროს და უზრუნველყოფს სიზუსტეს იურიდიულ პრაქტიკაში. წარმოდგენილი იქნა ნებულა ჰაბის პირველი პროდუქტი, სამართლებრივი მიმართულებით ლეგალ გარდი არის პირველი ქართული იურიდიული ასისტენტი, სადაც დაინტეგრირებულია მაცნე და მორგებულია ქართულ სამართლებრივ სისტემას. გავაცანით 200-ზე მეტ ადვოკატს ჩვენი პროდუქტი და იმედი მაქვს ძალიან მალე პოვებს გამოყენებას პრაქტიკულ იურიდიულ ასისტენტის ფორმატში. მოხარული ვარ, რომ ქართული ტექნოლოგიური კომპანიები აქტიურად დაინტერესდნენ ხელოვნური ინტელექტის დანერგვის საკითხში იურიდიულ პროფესიაში და ერთ-ერთი მათგანი ნამდვილად არის ნებულა AI Hub-ი, რომელიც აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით. პროდუქტები, რაც შეეთავაზებათ ადვოკატებს, უფრო დახვეწილი იქნება სანდო, იქნება კონფიდენციალური და რეალურად ხელშეუწყობს ადვოკატის საქმიანობის უფრო ეფექტიან განხორციელებას. კულტურის მინისტრი იტალიაში ვიზიტს მართავს. თინათინ რუხაძე რომის სამრევლოსთან არსებული კულტურის ცენტრებისა და საკვირაო სკოლების წარმომადგენლებს შეხვდა საქართველოს საელჩოში გამართულ შეხვედრაზე იმსჯელეს დიასპორული ორგანიზაციების ხელშეწყობაზე. განიხილეს გეგმები და არსებული გამოწვევების შეხვედრას საქართველოს ელჩი და რომის წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის წინამძღვარი ესწრებოდნენ. ვისაუბრეთ დეტალებზე და დავგეგმეთ მომავალ წლიდან, რომ უფრო აქტიურები ვიყოთ. ამოუდგეთ მხარში, იმიტომ რომ ისინი ქართულ საქმეს აკეთებენ და სწორედ როდესაც ვლაპარაკობთ, რომ ევროპაში ხმამაღლა ისმოდეს ჩვენი ხმა, ჩვენი ემიგრაცია ამაში უნდა იყოს აქტიურად ჩართული. ვფიქრობ, რომ საელჩო ძალიან კარგად არის ამაში უკვე ინტეგრირებული და ვფიქრობ, რომ ახლა ამ ეტაპზე კულტურის სამინისტროც ჩაერთვება და ერთობლივად პროექტებს კიდევ უფრო მეც გავაკეთებთ. ძალიან მნიშვნელოვანია ამგვარი სახის შეხვედრები, რათა ჩვენ თანამემამულეებს საშუალება ექნათ გაეცნოთ თავიანთი იდეები და ჩვენი მხარდაჭერაც რა თქმა უნდა გამოვთქვით. საელჩო მზად არის ჩვენს დიასპორელებს ყოველგვარი დახმარება გაუწიოს და ჩვენს მხრივ ვეცდებით, რომ მრავალი კულტურული ღონისძიება დავგეგმოთ ქალაქ რომში, არა მხოლოდ ქალაქ რომში, ზოგადად იტალიის ტერიტორიაზე. ძალიან კარგი შეხვედრა იყო, მივიღეთ ბევრი რჩევა, ასე ვთქვათ. ერთობლივად დავგეგმეთ მომავალში განსახორციელებელი ღონისძიებები. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მოგეხსენებათ აქ ემიგრაციაში პირველ რიგში აუცილებელია, რომ თავი დაიმკვიდროთ და ამ თვით დამკვიდრებას მოსდევს შემდეგი ფაქტორები, რომ მაგალითად ქართული კულტურა, ისტორია, ენა, იდენტობა, ეს ყველაფერი შენარჩუნებული უნდა იყოს.
ლენტეხში ცნობილი ქართველი მთამსვლელის ჯოკია გუგავას 100 წლის იუბილესადმი მიძღვნილი საღამო ჩატარდა. ღონისძიებას სპორტის მინისტრის მოადგილე, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და სპორტსმენები ესწრებოდნენ. ჯოკია გუგავა იყო არაერთი ჯილდოს მფლობელი და ჩემპიონი სხვადასხვა კლასში, ვახტანგ გორგასლის მესამე ხარისხის და ღირსების ორდენის კავალერი. საქართველოში ძიუდოს განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის საიუბილეო საღამოზე სპორტის რაინდის წოდებით დააჯილდოვეს ქართველი ალპინისტის შვილი ბერდია გუგავა. ის საერთაშორისო კლასის სპორტის ოსტატი და საქართველოს დამსახურებული მწვრთნელია. მეც თითქოს რაღაც დამსახურება მაქვს, მაგრამ მამაჩენთან შედარებით ალბათ გამოსაჩენიც არ იყო, მაგრამ მადლობა უფალს, რომ ჩემი 8 წლის დაფასდა და რაინდის წოდება მომანიჭეს. ბატონი ჯოკია გუგავა იყო შესანიშნავი პიროვნება, რომელიც ერთად აერთიანებდა როგორც კულტურის, ასევე სპორტულ საზოგადოებას. ის არის ალპინისტური ბანაკის აილამაზ და ზესხოს ფუძემდებელი, ძალიან დიდი ტრადიციების მქონე ადამიანი, რომელმაც შექმნა ალპინისტურ მოძრაობაში ზოგადად ქართული სპორტის ისტორიაში მნიშვნელოვანი ასპექტები. ჯოკია გუგავა ლენტეხისთვის იყო ნამდვილად ის ადამიანი, რომელმაც ჩვენ დაგვიტოვა დიდი ისტორია და ჩვენი მომავალი თაობისთვის მსგავსი ადამიანების მიმართ მსგავსი საღამოების მოწყობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით 3-ზე, მანამდე კი ყველა მნიშვნელოვან სიახლეს გაიცანით ჩვენს ვებგვერდზე rusthavi2.gt-ით.